ჩვენ რესპუბლიკელები, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებს მივმართავთ წინადადებით და ეს ღია დეკლარირებული გვაქვს, რომ დავდოთ კოალიციური შეთანხმება. კოალიციური შეთანხმება ნიშნავს შეთანხმებებს ხედვებში, პროგრამაში, რაღაცა ჩვენ უნდა დავთმოთ ჩვენი ლიბერალური მიდგომებიდან, რაღაცა კონსერვატორული მიდგომების მქონე ხალხმა უნდა დათმოს, რაღაცა უნდა დათმოს ქართულმა ოცნებამ მისი როგორც ჩანს ბოლოხანებში ესეთი სოციალ-დემოკრატიული მიმართულებიდან და ასე შემდეგ. ასეთ ვითარებაში მრეწველებას და ფორუმას რაღაც უნდა დათმოს, თუ ამ შემადგენლობით დავაპირებთ ჩვენ გასვლას არჩევნებზე და დავდოთ კოალიციური შეთანხმება. კოალიციური შეთანხმების გარეშე არჩევნებზე წასვლა იმ ტიპის ხარვეს გამოაჩენს, რის წინაშეც დავდექით ახლა. კოალიციური შეთანხმების მხოლოდ ნიშნები იყო 2012 წელს, მაგრამ მაშინ ამოცანა იყო სააკაშვილის ხელისუფლების დამარცხება და აი ამ მხოლოდ ნიშნები რო იყო, ამიტომ ლაპარაკობს თოფაძე ახლა მის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტის პრინციპულად საწინააღმდეგო რამეს. მე არ ლაპარაკობ იმ არაეთიკურ ქმედებებზე და სანქციებზე, რასაც ის ჩადის, მაგრამ ეს მისი პრობლემაა და მისი პარტიის ხელმძღვანელების თუ წევრების სასაუბრო და გასააზრებელია. უკადრებელი ძალიან წვავე კამაჩიც კი არასოდეს არ მიკადრია. სამწუხაროდ სიტყვა გაექცა ბატონ თოფაძეს და სამწუხაროდ იმდენად გაღიზიანებული არის ის, რომ ხილებულია როგორც ჩანს ასე თვლის რესპუბლიკელების, ქართული ოცნების, სხვა ჩვენი პარტნიორების საპარლამენტო წარმომადგენლობის მიერ იმაში, რომ პრინციპულად ერჩის პოლიტიკურ სამიზნედ შეარჩია ყველაზე წარმატებული ნატოსთან ინტეგრაციის გზაზე საქართველოს თავდაცვის მინისტრი, რომელსაც გენერალურ მდივანთან ნატოსი და უამრავი ქვეყნის 28 ქვეყნის თავდაცვის მინისტრთან პრობლემა არ აქვს ურთიერთობის და საქართველოს ძალიან წაადგება. ჩვენი კეთილდღეობა ევროკავშირთან სიახლოვეშია და ჩვენი უსაფრთხოება ნატოსთან ინტეგრაციაშია. ეს ვერ გავაგებიეთ თოფაძეს, ეს არც არასდროს იცოდა მან. ფორმალური იყო როგორც ჩანს მისი ხელმოწერა მეტყობა სადეპუტატო მანდატისთვის. მომავალ არჩევნებში მე მას არ ვხედავ და ალბათ არც დააპირებ. სიტყვა აქვს ნათქვამი, მივიღებთ იმ კანონს და ნუ ახლა რაღაცა სიტყვის კაცად იცნობენ და ნუ ალბათ ერთხელ დატოვა როგორც მახსოვს პარლამენტი ვადაზე ადრე და ახლაც ერთ სამი თვე კი გავიდა იმ სიტყვიდან თმიდან და დამთავრდება ამ კანონის მიღება და ალბათ საკუთარ სიტყვა შეასრულებს. ბატონო დავით, ელოდებით გოგი თოფაძის მიერ პარლამენტის დატოვება სხვადასხვა ადგილას. მის პარტიას პრობლემის წინაშე აყენებს ის მრეწველთა პარტიას. იმიტომ რომ გოგი თოფაძის მითუმეტეს ფრაქციის თავმჯდომარის სტატუსით ასეთი განცხადებები თავდაცვის მინისტრის წინააღმდეგ ბრალდება, რომ თავდაცვის მინისტრი დასაკითხია პროკურატურაში, რომ მან თურმე ხმები დაითვალა. ელემენტარული რამ არ იცის, ძალიან ზომიერად ლაპარაკობ. ხმებს კი არ ითვლიდა, ოქმები შეყავდა, ხმები დათვლილი იყო უკვე საარჩევნო კომისიაში. გოგი თოფაძეს და მსგავსი კვალიფიკაციის ხალხს გონია, რომ თინახი დაშელი საარჩევნო კომისიაში იჯდა. ამიტომ ეს არის ეს ვითარება. მე მას გზას დაულოცავ სხვა სივრცეში